Խոնիս ռայոնի Սոփալ Գորչի Օկացիս կանյոնի ռեաբիլիտացիա դայից սամուշաուեբիստես 5 միլիոնამდე լարի գամոխես ռեկոնստրուկցիաս դացული տերիտորիების სააგენტო ჩაატარებს. Ռեաբիլիտացիის დაწყებას პრეზიდენტიც დაესწრო, რომელმაც გამოსვლის დროს კანიონის მნიშვნელობასა და რაიონის ტურისტულ განვითარებაზე ისაუბრა. Ռեաբիլիտացიის გეგმა ასეთია: Օկացის კანიონის 3 კილომეტრიან კანიონზე საფეხმავლო ბილიკები, საპიკნიკი ადგილები, ვიზიტორთა ცენტრი, საგამოფენო დარბაზები და ტურისტული ობიექტი მოეწყობა. განვითარებაში ბევრი მიიღებს მონაწილეობას, ეს განვითარება დაგრჩება ჩვენ. აი ვერავინ ვერაფერს ვერ მოიკიდებს და ვერსად ვერ წაიღებს. ჯერ ჩვენ განვავითარებთ დანარჩენ საქართველოს, მათ შორის ჩამოვიყვანთ სხვა შორის ბევრ რუს, რომელიც პირგაღებული დარბიან ამ თვეებში, რასაც უყურებ. ყველგან რუსულ მომნიერ მანქანებს ხვდება, ყველგან ახაც ამოვლენ ბევრი. მაგრამ ჩამოდიან უკვე თავისუფალ ქვეყანაში და ჩვენ ხალხთან გვინდა ურთიერთობა. ჩვენ დამპყრობელთან არ გვინდა, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ ის რო ჩამოდის, როგორც ადამიანს ისე გეპყრობა. და ტანკით რომ მოდის, როგორც მონას ისე გიყურებს. ამიტომ მე მინდა რომ ჩვენ გვიყურო როგორც წარმატებულ ქვეყანას და არა როგორც მათ მიერ დაპყრობილ რაღაცას. სახალხო დიპლომატიით დავიბრუნებ ჩვენ მათ შორის რუსეთთან ურთიერთობებს.